მოგესალმებით, საღამოშვიდობისა, ეთერში გადაცემა კვირის გადაგება ტელეკომპანია ქართული არხის ეთერში. ჩვენ მრავალი დროის განმავლობაში შეჩერებული ქონდა მუშაობა, მაგრამ აი ღვთის მადლით მოხდა ის, რომ განვაახლეთ გადაცემები, განვაახლეთ სიახლეები, შემოვიტანეთ ჩვენს გადაცემებში. სწორედ აი ეს ერთ-ერთი სიახლე არის ეს ჩვენი დღევანდელი გადაცემა კვირის გადაგება. მე გახლავართ მღვდელი ბასილ მურმანიშვილი, წმინდა მოწამეთა კვირიკესტევილთა სახელობის ტაძრის ღვთისმსახური და ჩვენი გადაცემის უმთავრესი არსი წარმოადგენს იმას, რომ ვისაუბროთ კვირის სახარების შესახებ, რომ მივხვდეთ თუ გავიაზროთ თუ რას გვეუბნება უფალი ამა თუ იმ სახარების საკითხავით. თქვენ იცით, რომ ყოველ კვირას ყველა ეკლესიაში, ყველა ტაძარში გითხება ერთი და იგივე სახარება, ერთი სახარება და სახელწოდებულია ეს სხვადასხვა სახელწოდებით. დღევანდელი სახარების სახელწოდება შეიძლება ასე ითქვას, არის ჯვრის თაყვანისცემის კვირიაკი. კვირიაკი არის ზოგადად, იცით ჩვენ, იცით თქვენ, რომ დიდი მარხვის მესამე კვირა არის, მესამე კვირა აღინიშნება და სწორედ აი ამ დღეს წმინდა ეკლესია გვთავაზობს საკითხავს ჯვრის თაყვანისცემის შესახებ და მიმოვიხილოთ ის თუ რისი თქმა სურს უფალს ჩვენთვის. უმთავრესი რაც არის, ეს არის ის, რომ ჩვენი პირველი გადაცემა არის ეს და ბუნებრივია შეიძლება რაღაც შეცდომებისგანაც დაზღვეული არავინ არა, რა თქმა უნდა, და ნელ-ნელა ალბათ შევეცდებით, რომ უფრო და უფრო დავხვეწოთ ჩვენი ეს გადაცემები, უფრო და უფრო მეტი ამ უწურავი პასუხები იყოს. რა თქმა უნდა, სახარება არის ამ უწურავი თემა და სახარების ირგვლივ საუბარი ვერასოდეს ვერ ამოვწყროთ. არც დრო გვეყოფ ამისთვის, როდისმე და საკმაოდ რთული პროცესი, მაგრამ მე ჩვენი სურვილი არის უმთავრესი ის, რომ აი ეს მთავარი სათქმელი რაც არის, ის მოგიტანოთ, რაც ისი განმარტებაც შეიძლება, რომ უბრალო ადამიანურ ენაზე ვისაუბროთ, უბრალო ენაზე, რომ ყველა ადამიანმა გაიგოს, ყველა ადამიანი მიხვდეს, რისი თქმა სურს უფალს დღევანდელი სახარებით და უმთავრესი სწავლება. რა თქმა უნდა, ეს ყველაზე მთავარი რაც შეიძლება ამის შესახებ ჩვენ ვისაუბროთ. და დანარჩენს მე უკვე ცირედ მიმოვიხილავთ კიდე ის, თუ რამდენად გვეხება ჩვენ, რამდენად ცოცხალია, რამდენად მნიშვნელოვანია დღევანდელობაში ჩვენთვის აი ესა თუ ის საკითხავი. დღევანდელი სახარება არის მარკოზისაგან, ეს არის მერვე თავი და მე დავიწყებ მუხლობრივად და შეძლებისდაგვარად შევეცდები, რომ გამარტო წმინდა მამების შეწევნით და უფლის მადლით, რა თქმა უნდა. და მოუწოდა ერთ სამას მოწაფეთა მისთათანა და რქვა მათ, რომელსა უნდა შემოდგომათ შემსა მოსლაი, უარყავ თავითვისი, აღიღე ჯვარითვისი და შემომიდექინ მე. ანუ უმნიშვნელოვანესი მოძღვრება, რომელიც აუცილებელია ქრისტიანისთვის, თითოეულ ჩვენთაგან ისვის, რომ ვიცოდეთ, რა არის ყველაზე მთავარი ამ შემთხვევაში, რომ უფალმა თავის მოწაფებს მოუწოდა და ეუნება უმთავრეს სიტყვებს, როგორ უნდა გახდეს ადამიანი ქრისტიანი, რომელსაც უნდა რომ გახდეს ქრისტიანი. უმთავრესი სამი არის თვისება: უარყავ თავითვისი, პირველი შეიძლება ასე ითქვას, აღიღე ჯვარითვისი, მეორე და შემომიდექი მესამე. ჩვენ შევეცდებით, რომ დეტალურად განვიხილოთ ეს რას ნიშნავს. უმთავრესი არის ის, რომ შესაძლოა ქრისტეს ჩვენ გადავწყვეთ, რომ ქრისტიანი გავხდეთ. ჩვენ გადავწყვეთ, რომ თქვენ იცით, რომ ნათ ქრისტიანად გახდომა ნათლობას არ ნიშნავს. ადამიანი, რომელიც არის მონათლული, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს არის ქრისტიანი. ადამიანი, რომელიც არის აღმსარებელი და მაზიარებელი, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ეს ადამიანი არის ქრისტიანი. ეს არის წინაპირობა, ეს არის საძირკველი. რაზეც უნდა დაშენდეს ის ჭეშმარიტი ქრისტიანობა, რაზეც უნდა აშენდეს ის ცოცხალი რწმენა, ცოცხალი ურთიერთობა ცოცხალ ღმერთთან. ეს აუცილებელი პირობა არის ამისთვის. და უმთავრესი იწყება ასე: უარყავ თავითვისი, ანუ საკუთარი თავის უარყოფა. ადამიანი, რომელიც გადაწყვეტს ქრისტიანულ ცხოვრებას, მან უნდა უარყოს საკუთარი თავი. არადა ჩვენ ძალიან გვიყვარს ჩვენი თავი, ჩვენ ძალიან გვიყვარს ჩვენი საკუთარი ეგო, ჩვენი და ვცდილობთ მაქსიმალურად, რომ ამის მიხედვით ვიცხოვროთ. და სწორედ ამას ამოს უფალი, რომ უარყავ საკუთარი თავი. რას ნიშნავს ეს?
ვამები როგორც განმარტავენ ეს არის რომელიც ადამიან რომელიც შეუდგება ქრისტეს, ხო, ან ადამიანს ხორობდა ქრისტეს გარეშე, ეკლესიის გარეშე და უნდა რომ შეუდგეს ქრისტეს და სწორედ აი ის ძველი უნდა უარყოს, რომ დაიწყოს ახალი ცხოვრება ქრისტესთან. როგორ ძველი ცხოვრება უნდა უარყოს, რითაც სწორდავდა, რითაც ცხოვრობდა, ძველი ცხოვრება უნდა უარყოს და დაიწყოს ახალი ცხოვრება ქრისტესთან. ქრისტესთან ერთად, ეკლესიასთან ერთად, ხო? აღსარები, ზიარები და ასე შემდეგ. და თავის უარყოფა სწორედ ეს არის, რომ ადამიანი საკუთარ ხორციელ სურვილების კონტროლს იწყებს, რომ საკუთარ პირადნებას უარყოფს. უმთავრესი აი ეს არის სწორედ, რომ აი მარტივი მაგალითი შეიძლება ვისაუბროთ ამის შესახებ, როდესაც ადამიანი საკუთარ დაცემულ ბუნებას გადადებს გვერდზე და უპირატეს დააყენებს უფლისს. უფლისთვის მსახურებას, მოყვასისადმი მსახურებას. აი მარტივი მაგალითი შეიძლება მოვიყვანოთ სიტყვაზე ადამიანი უნდა ეზიაროს ყოველდილით. აა ჩვენ გვაქვს საუბარი აღსარებელზე, მაზიარებელზე, ეკლესიის წევრზე, რომელიც ცხოვრობს ეკლესიურად, ცხოვრობს ქრისტიანულად და ხვალ უნდა ეზიაროს. და საღამოს, წინა საღამოს არის დაბადების დღე, მისი მეგობრის დაბადების დღეზე არის დაპატიჟებული. რა თქმა უნდა, ქრისტიანობა არც მეგობრის არც დაბადების დღეებს გწალავს და არც აღნიშნავს ყველაფერს, რა თქმა უნდა, ზომიერების ფარგლებში, მაგრამ ეს ადამიანი უნდა ეზიაროს. და სწორედ აი ამ დროს ცდილობს რომ წავიდეს იქ დაბადების დღეზე. რომ წავიდეს და არა და უნდა, ნუ უნდა მეგობართან ერთად წავიდეს დაბადების დღეზე ცოტა გაერთოს მომწონს, აღარ მომემზადება ისე საზიარებლად. აღარ მომემზადება უფალთან შესახვედრა. ჩვენ ვიცით, როდესაც უფალს უნდა ვეზიაროთ, წინა საღამოდან განსაკუთრებული მზადება იწყება. ფიქრი საკუთარ ცოდვის მდგომარეობაზე, ფიქრი უფალზე, ფიქრი ნებებზე, ფიქრი როგორ შეიძლება რომ უფალს სათნო ვიყოთ, უფრო ახლოს მივიდეთ ღმერთთან და მომზადება იმისთვის, რომ უფალს მეტნაკლებად ღირსეულად შეხვდეთ. და ამ დროს, როდესაც ეს მეორე ვარიანტია, კი, ჩემი გული და სული მინდა, მე სიტყვაზე დაბადების დღეზე წავიდე, მაგრამ აი აქეთ უფალია. აი ეს დაბადების დღეზე წასვლა მე ხელს შემიშვლის იმაში, უფალთან ღირსეული მეტნაკლებად ღირსეულათვის აგვაქვს შეხვედრა, მაგრამ მეტნაკლებად მაინც ღირსეულად შეხვდე უფალს. აი უმთავრესი. და სწორედ აი ამ დროს ადამიანი საკუთარი ბუნებიდან გამომდინარე გადადებს ამ ყველაფერს და ჩემთვის უმთავრესი უფალი არის. საკუთარი ბუნებიდან გამომდინარე ისო უნდა ეს ყველა, მაგრამ ჩემთვის უფალია უმთავრესი და არ მიდის უფრო სწორედ და ემზადება უფალთან შესახვედრად. ანუ კლავ ეს სიმყუდროვეში, სიჩუმეში ეს უმნიშვნელოვანესია. შეიძლება კიდე მეორე ვარიანტი იყოს, რომ შესაძლოა ადამიანი საკუთარი ბუნებას შეურაცხყოფაზე არ უპასუხებს. აი უნდა რომ პასუხი გასცეს, მაგრამ არ უპასუხებს შეურაცხყოფა. ქრისტეს გულისთვის დაითმეს. ქრისტეს სიყვარულისთვის დაითმეს, ისევ თავად აი მოყვასისადმი დაითმეს და ეს არის სწორედ ქადაგება მისიონერებმა ადამიანისა, რომელიც ცდილობს ეკლესიურად იცხოვროს და მას შეურაცხყოფას მიაყენებენ და ეს საპასუხოდ სწორედ ამ ის ადამიანის ელოდება, ვინც მიაყენებს შეურაცხყოფას, რომ ესეც საპასუხს გასცეს, მაგრამ ეს საპასუხოდ არსებს, პასუხს არსებს. შეიძლება დალოცოს კიდევაც და ეს ადამიანი დაფიქრდება, რატო აკეთებს ასე? რატო მშვება ასე? და სწორედ ესაა, იმიტომ შეგო რომ საა ქრისტიანი ეს ადამიანი. ანუ საკუთარი თავის უარყოფა, საკუთარი დაცემული ბუნების უარყოფა მოახდინა ამ ადამიანმა და შემოიყვანა უფალი. თავისი ქმედება იყო უფლით განპირობებული. ესაა ძალიან მნიშვნელოვანი. პირველი საწყისი, ასე ვთქვათ, როდესაც ადამიანს უნდა რომ ქრისტიანი გახდეს, საკუთარი თავის უარყოფა. როდესაც აი მას უკვე მეტნაკლებად მოახერხებ და ცდილობა გვაქვს ყოველ შემთხვევაში რომ ასე ვითხოვოთ, მე რიცხება უკვე მეორე აღიღენ ჯვარითვის. რას ნიშნავს ჯვრის აღება? განსაკუთრებულად გვინდა ამაზე საუბარი, იმიტომ რომ ჯვრის დაყვანისემის კვირია კერახან არის, რომ ის რაც ჩვენს ირგვლივ ხდება, ის რაც ჩვენ გვაქვს ყოველდღურად პრობლემები და განსაცდელები და მაგის მეტი რა გვაქვს, ხო, უამრავი გვაქვს ყოველდღურად და ყოველ საათობრივად თუ გინდა და შეიძლება ყოველ წამიერათაც კონდეს ადამიანს განსაცდელი თუ სულიერ ბრძოლების სახით და თუ ხორციელი ბრძოლების სახით. აი ეს ყველაფერი არის ჯვარი. იყოს სახელდებული ერთსახელად. ჯვარი შეიძლება იყოს ადამიანისთვის მრავალშვილიანობა, ჯვარი შეიძლება იყოს ადამიანისათვის უშვილობა, ჯვარი შეიძლება იყოს ადამიანისთვის სიღარიბე, ავანტყოფობა, სნეულება და ასე შემდეგ. აი რაც ჩვენ ამ ცხოვრებაში მძიმე წუთები გვაქვს, მძიმე წამები გვაქვს, მძიმე
ტკივილები გვაქვს, შეიძლება იყოს ჯვარი ადამიანისათვის და აი მაზე უნდა აი ეს ჯვარი, აი ჩვენთან მაგალითად მოძღვრებთან ჩვენთან მოდიან ხოლმე ადამიანების ალბათ 98% ყველა რაღაც პრობლემით, რაღაცა ტკივილით, რაღაცა ჯვარით, აი მამაო ეს მჭირს მიშველე დამეხმარე, რაღაც ანის პრობლემა მაქვს, ანის პრობლემა მაქვს და ხშირად, ну ჩვენ რა თქმა უნდა, რა ჩვენ შეგვიძლია ვცდილოთ ღვთის შეწევნით რომ ადამიანებს დავეხმაროთ, მაგრამ უმთავრესი არის ის, რომ ხშირად ზოგს შვილი ყავს ცუდად, ზოგს ქმარი ყავს მსმელი, ზოგს ცოლი ყავს, რომელიც ეკლესურად არ ცხოვრობს, ზოგს მეზობელი ყავს, რომელიც აგინებს და ლანძღავს სიტყვაზე და ასე შემდეგ მრავალი პრობლემა. და ხშირად ეს პრობლემა არ არის მოგვარებადი. ცდილობთ რაღაცებს, წვალობთ რაღაცა, მაგრამ ვერ გვარდება ხშირად ეს პრობლემა. და ვერევეუბნებით ამ ადამიანებს, ვიცი, აი ეს არის შენი ჯვარი. აი ეს ჯვარი ზიდე და ამ ჯვრის ზიდვით გადარჩებიში. აი ეს არის შენი ჯვარი, აი ამ ჯვრის ზიდვით გადარჩები. და ადამიანმა ძალიან მნიშვნელოვანი რომ ადამიანმა დაინახოს საკუთარი ჯვარი ცხოვრებაში. და ძალიან მნიშვნელოვანია რომ არ გაექცეს საკუთარ ჯვარს, ანუ საკუთარ პრობლემებს, საკუთარ წვლილებს და სხვისი ჯვარი არ აიღოს. სამწუხაროდ ხდება ესე, ან თვითონ შეარჩიოს ჯვარი. არა, მოდი მიმოვანტოთ ბრძენ მკურნალს, რომ თავად მან შეგვირჩიოს ჯვარი, თავად მან შეგვირჩიოს ის რისი ზიდვა შეგვილია, ხო? მან უკეთესად იცის რე ჩვენი ძალები, მან უკეთესად იცის ჩვენი შესაძლებლობები, რომ უფალი რომელ ჯვარსაც დაუშვებს, ის ჯვარი ზიდოთ ჩვენ. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და რა თქმა უნდა უფლის მადლიერებით ყველაფერი და თავმდაბლობით. და მესამე, რომელიც აი პირველი მუხლის განმარტებას რაც შეეხება, ეს არის შემომიდექინ მე. ანუ აღიღე, პირველი არის უარყავი საკუთარი თავი, მეორე არის აღიღე ჯვარითვისი, ანუ ეს პრობლემა, ეს ტკივილი, ეს გასაცდელი აიღე, რომ უფლისათვის უფალამდე მივიტანოთ ეს ჯვარი და შემომიდექით მე. რას ნიშნავს შემომიდექით? აი სწორედ ეს არის, რომ ადამიანს, რომელსაც ტკივა ეს პრობლემა, ტკივა ეს პრობლემა, აწუხებს ეს პრობლემა, მაგრამ ამ პრობლემასთან ერთად ცხოვრობს და ამ პრობლემასთან ერთად დადის ეკლესიაში, ამბობს აღსარებებს, ეზიარება, მადლობს უფალს აი ამ ჯვრისთვის, აი ეს არის შედგომა. და მადლობს უფალს ამ ჯვრისთვის და ცდილობს მაქსიმალურად ყველანაირად, რომ იცხოვროს ღვთის სათნოდ, რომ სათნო იყოს უფალს. რომ თუ გაიაზრებს კიდე ამას, რომ აი ამ ჯვრით შეიძლება მარადისობა დაიმკვიდროს ადამიანმა ამ გასაცდელის დათმენით, ამ პრობლემის დათმენით, მარადისობაში შევიდეს, უფალთან შევიდეს, სიხარულში, ბედნიერებაში, მაშინ რა თქმა უნდა იმასთან შედარებით ეს პრობლემა არაფერი არ არის. არაფერი არ არის. და მადლობა შენ უფალო, შენ უკეთესად იცი, როდესაც მივენტოგვეთ უფალს უფლის განგებულებას, რომ აი ამ პატარა განსაცდელით, თუნდაც ის ძალიან დიდი იყოს, შენ რამ ხელას იკეთეს მიმზადებ მე. აი ეს არის, რომ შეუდგეთ უფალს და მიყვეთ მას. შემდგომ ეს არის მარკოზის სახარება, შემდგომ განაგზავნოს მახარებელი. რამეთუ რომელსა უნდა სულისათვის განრინება ეს წარიწმინოს იგი და რომელმა წარიწმინოს სული თვისი ჩემთვის გინასახარებისათვის მან აცხონოს იგი. ანუ უმთავრესი სათქმელი რა არის სახარების მუხლის, რომ სული თვისის განრინება ამ შემთხვევაში არის ცხოვრება. შეიძლება იყოს განვიგოთ როგორც სიცოცხლე, ჩვენი ცხოვრება. ანუ ჩვენ დავზოგოთ სიცოცხლე, ჩვენ დავზოგოთ რაღაცა უფალთან ურთიერთობაში, ჩვენ არ დავიხარჯოთ ბოლომდე. საკუთარი არ გავცეთ ბოლომდე. ანუ ქრისტიანობა ესაა სწორედ, რომ გავცეთ ყველაფერი. აი ადამიანები ხშირად მოვდიან ეზიარებიან ტაძარში ქრისტესთვის სადა ხორს და უმთავრესი რისთვის. კი, მრავალი ისაა, მაგრამ უმთავრესი რომ ეს მადლი გასცე. როგორ უნდა გასცე ეს მადლი? როგორ უნდა გასცე და როდესაც ადამიანი ეზიარება, მასში გარდამოდის განსაკუთრებულ თავად უფალი შედის ადამიანში, ხო? და ყველა დამეთანხმება რომ ის დღე განსაკუთრებული დღეა, განსაკუთრებულად მადლმოსილი დღე არის და გასცე, ანუ მეტი სიკეთე დაანახო ადამიანს, უფლის ძალმოსილება დაანახო, იქადაგო ღმერთის შესახებ, უპირველესად შენი ცხოვრებით, შენი ცხოვრებით, მარტო სიტყვით არა, ცხოვრებით იქადაგო. და სულისათვისა განრინება, ან შეიძლება ასეც გავიგოთ, რომ არ დავიხარჯო, აი წირვაზე არ დავიღალო მაინც და მაინც, ფეხები არ მეტკინოს, წელი არ მეტკინოს, ზურგი არ მეტკინოს. ანუ საკუთარ თავს უფრთხილ, რა თქმა უნდა, გაუფრთხილეთ, მაგრამ ზომიერ ეს პარკში, მაგრამ ეს უმთავრესი არ უნდა იყოს. უმთავრესი უფალი უნდა იყოს და ამის გამო რომ შეიძლება ადამიანი წირვებზე აღარ დადიოდეს, ხო? ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ეს არის აქ მთავარი, რომ
და რომელიც წარის გმინდავს სულს, ანუ შეიძლება სიცოცხლეც კი გასწიროს, ხო, ამ შემთხვევაში. მან უკვე გინდა უფლისთვის, გინდა სახარებისთვის, ანუ ეს უკვე მაცხონებელი არის, ხო? როგორც უფალეებს, რომ არასდროს იმას დიდი სიყვარული ვიდრე ადამიან, რომელიც სიცოცხლეს გასწიროს მეგობრისათვის, ხო? ნებისმიერ ამ რასაც სიკეთის გამო ვაკეთებთ, რასაც უფლის გამო ვაკეთებთ, რასაც სახარების გამო ვაკეთებთ, აი ეს მნიშვნელოვანი არ დაუზოგოთ არაფერი, რომ საკუთარი გავცდ, არაფერს არ მოვხდილთ. საკუთარი ყველაფერი გავცდ, ყველაფერი გასაცემია ერთი. მამა ერთი მოძღვარი მახსოვს, საკმაოდ ესეთი კარგი მოძღვარი არის, გარდაცვლილი არის და შეიძლება მალე მის კანონიზირებაც მოხდეს. მისი ერთ-ერთი უმთავრესი სიტყვები იყო ბოლოს, რომ გაეცით, გაეცით, ყველაფერი გაეცით, დაურიგეთ ადამიანებს, რომ სიკეთე სიკეთეს ჩაგვეთვალოს. ანუ არაფერი არ დაიტოვოთ, რაღაც აუცილებელია ეს ის დაიტოვოთ და იმით იცხოვრეთ. ეს ამ მნიშვნელოვანია. შემდეგი მუხლი არის ასეთი. რა ისარგებელ არს კაცისა უკეთო შეიძინოს სოფელი ესე ყოველი და სული თვისი იზღვიოს. ანუ რა იმისცეს კაცმა ნაცვლად სულისა თვისისა. ძალიან მნიშვნელოვანი მუხლი არის ეს და ძალიან აქტუალური დღესდღეობით. რა ექნება? აი ადამიანებს ეუბნებით რომ მოდი კვირას წირვაზე. 6 დღე შენი საქმეაკეთ ერთი დღე არის უფლის დღე, როგორც თავად უფალ მოგვიბძანა და ეს ერთი დღე შესწირე უფალს. და ადამიანს ხან საქმეა, სამსახურია, რაღაცა მიზეზები, ყოველთვის მიზეზები არის ხოლმე და ნუ აუნებით ეს ადამიანს, რომ სანამ ღმერთი შენ ცხოვრებაში პირველ ადგილზე არ იქნება, სანამ ღმერთს პირველ ადგილზე არ დავაყენებთ, იქამდე შე ვერასოდეს ვერ ჩამოყალიბდები ქრისტიანად. ნუ მცდელობა მაინც, რომ გვინდოდეს, რომ ღმერთი პირველ ადგილზე დავაყენოთ. და სიტყვაზე კვირასაც მუშაობს ეს ადამიანი, რაღაც საქმეს, ამავე საქმეს აკეთებს მოკლედ რა ვთქვათ, რო არ დაკონკრეტოთ რომელიმეზე. გააკეთა ეს, გააკეთა ის, იყიდა სახლი, იყიდა მანქანა და ააგროვა დიდი ფული და მერე რა? რა სარგებელი გექნება ამის? თუ სულს დაღუპავ, თუ არ ზრუნავ იმისთვის, რომ შენი სული გადარჩეს, თუ დროებიცე ხარ სულ მიჯაჭული და ხვალზე შეიძლება დღესაღამოს რომ დამთავრდეს ჩვენი სიცოცხლე და ჩვენ სული გაეყრება ხორც და სული როგორ წარდგება ღვთის წინაშე? რა პასუხს გასცემს ღმერთს თავისი ცოდვების გამო? რა პასუხს გასცემს ღმერთს სული, რომელიც არ იცნობს ღმერთს? რომ სული ჩვენ უნდა გვესწავლა ლოცვა, მოგვენანიები და ცოდვები, გვეარა უფლის გზით და ჩვენ ეს აფერი არ გავაკეთეთ. ჩვენ მოგვეცა სხეულის მაგიტომ მოგვეცა, სულის მაგიტომ შთაგუბერა უფალმა, რომ ვიცხოვროთ, სიკეთე ვაკეთოთ, გადარჩენისთვის ვიღვაწოთ, საკუთარი თავის, მოყვასის გადარჩენისთვის. და ჩვენ სულ სხვა რაღაცებს ვაკეთებთ. რას მივცემ? დავკარგავ სულს, ხო? წარვიწყვდა სულს და რა გვაქვს ჩვენ სულის სანაცვლოდ მისაცემი? ანუ ეს ამ მნიშვნელოვანი არის. და რო ადამიანმა იცოდეს, რომ ამ ცხოვრებაში ერთადერთი ღირებული რაც არის, ეს არის უფალი. მასთან ურთიერთობა და აი ამ წუთებს გაუფრთხილდეთ უფალთან ურთიერთობის, არ გავცვალოთ არაფერში და ეს 6 დღე ვიმუშაოთ და ვაკეთოთ ჩვენი საქმე და მე-6 დღე კვირა დღე არის უფლის დღე და მიუძღვნოთ უფალს, შევწიროთ ის დღე, ჩვენი დრო, ჩვენი წუთები, ჩვენი წამები, ჩვენ ფიზიკური ამ დროს დავიღლებით წირვის დროს, რომ ვიდგებთ. აი შრომაც არის, შრომა არის, რა თქმა უნდა. აი ესეც შევწიროთ მას. შემდეგი მუხლი არის, ამა თუ რომელსა იგი სიცხულ უჩნდეს ჩემი და სიტყვათა ჩემთა ნათესავს ამას მემრუშესა და ცოდულსა ძემანცა კაცისამან არ სხვინოს მას რაჟანს მოვიდეს დიდებითა მამისა თვისათა ანგელოსთა თანაწმინდათა. ანუ აქ არის საუბარი ის თუ იმაზე თუ ჩვენ შეიძლება შეგვწყოს უფლის, ჩვენ შეიძლება უფლის სწავლება რო ვთქვათ, ჩვენ შეიძლება შეგვწყოს რაღაც გარემო მდგომარეობაში ვიყოთ და ვთქვათ რომ მარხვაზე ვართ. ხო, ჩვენ შეიძლება რა თქმა უნდა ესაც არ უნდა ვიქადაგოთ კიდე თუ არა შემომხედეთ ყველა მე რომ მე მარხვაზე ვარ და მაგრამ აი ოდესაც საჭირო გახდება რომ შეგვწყოს ამის აღიარების. ოდესაც საჭირო და გახდება რომ ქრისტიანულად მოვიქცეთ და ჩვენ არ მოვიქცევით ქრისტიანულად. შეგვწყვება. არ ყოფილა, რა თქმა უნდა ყოფილა, რა თქმა უნდა არის. რა თქმა უნდა, აი ოდესაც განსაკუთრებულად რაღაცა ისეთ საზოგადოებაში მოხდებით, სადაც უღმერთო საზოგადოება არის და უღმერთო არ ცხოვრობენ ეკლესიურად, არ ცხოვრობენ, ეს შეიძლება რა თქმა უნდა ითქვას ღვთისმსახურების მიხედვით და რაღაცნაირად შერცხვება ყველა საღიარების, რომ მე ქრისტიანი ვარ და ქრისტიანის ქრისტესნებების მიხედვით ცხოვრობთ. რა თქმა უნდა არის ესეთი რაღაცები ხშირად ხდება და სწორედ ეს ამაზია საუბარი, რომ ძე კაცისაც არ ცხოვს მას, ოდესაც დაბრუნდება დიდებით.
დიდები თოდაცა დაბრუნება ანგელოზებთან ერთად, ანგელოზებთან ერთად, და სწორედ არაუშავს შეგწხვეს თუ დაგვცინებენ, ქრისტესაც დასცინონ ძალიან ბევრი რამის დროს, მაგრამ დაგვცინ ამით ხო ქრისტეს მიემსგავსებით. და როდესაც დაბრუნდება ქრისტე დიდებით ანგელოზებთან თან, მაშინ გამოუწყინდება ჩვენი სიმართლე, რომელიც ქრისტესთვის გავაკეთეთ, რომელიც სახარებისთვის გავაკეთეთ, და ეს უნდა გვახსოვდეს და ამის შესახებ უნდა ვიცოდეთ, და უნდა გქონდეს ისეთი მეუმარის სული, რომ ჩვენ ეს ყველაფერი შევძლოთ, უნდა ვითხოვოთ, თხოვოთ უფალს, სა თქმა უნდა, თავმდაბლობით და სიყვარულით. და შემდგომ დაეტყო და მათ, ამინ გეტყვით თქვენ, ამე თუ არიან ვინმე აქ ამ მდგომარეთაგანი, რომელთა არ აიხილონ გემოს სიკვდილისა, ვიდრემ დაიხილონ სასუფეველი ღვთისა მომავალი ძალითა. ეს მუხლი მრავალი განმარტება აქვს ამ მუხლსა. წმინდა იოანე ოქროპირი ერთ-ერთ განმარტებას უთხრა, ამის შესახებ საუბრობს, რომ ეს არის საუბარი მოციქულებს ეუბნება, და ეს სიტყვები იხილონ სასუფეველი ღვთისა აღსრულდა, როდესაც მოციქულები იყვნენ თაბორის მთაზე, ფერისცვალების ჟამს. სწორედ უფლის დიდება რომ დაინახეს, უფლის დიდება რომ განიცადეს მოციქულება პეტრე, იოანე და იაკობმა, ანუ იხილეს ღვთისასუფეველი. ეს ერთი და იგივე ღვთისასუფევლის ხილვა, უფლის დიდების ხილვა, იხილეს ღვთისასუფეველი. და გახსოვთ მე პეტრეს საოცარი სიტყვები, რომ არ იცოდა რას ამბობდაო, რომ კარგია ჩვენი აკოფნო ფალსეუნება და ვქნათ აქ სამი ტალავერი, ერთი შენთვის, ერთი მოსესთვის, ერთი ელიასთვის. ანუ ეს ღვთისმადლი იმდენამდე შეეხო, რომ ყველაფერი დაავიწყდა პეტრეს, აბსოლუტურად ყველაფერი დაავიწყდა, რომ თაზე იყო, რომ ასე შემდეგ და შემდეგ, და ვიყოთ აქ მარადიულად ვიყოთ. ეს არის სასუფევლის წინასახე. სასუფეველია, მაგრამ აი ჩვენ რო ხვდებით, ჩვენ რო მივხვდეთ დაახლოებით ამ მდგომარეობაა, რომ აბსოლუტურად ყველაფერი დაავიწყდა პეტრეს, და ეს არის მდგომარეობა, რისთვისაც ვიბრძვით, რისთვისაც ვიხვწვით, და თუ არ ვიბრძვით, უნდა ვიბრძოლოთ, ხო, რომ ჩვენ მოხვდეთ სასუფეველში. აი ეს იყო საკითხავი დღევანდელი სახარებისა, რომელზეც მარკოზის სახარებაზე არის საუბარი. მარკოზი საუბრობს ამის შესახებ, და უმთავრესი სათქმელი რა არის დღევანდელი ჩვენი სახარებისა? არის ის, რომ ჩვენი ცხოვრება არის ერთი დიდი ჯვარი. ჩვენი ცხოვრება არის ღვაწლი, ბრძოლა, გასაცდელების დათმენა, ბრძოლა ამ გასაცდელებთან, ბრძოლა საკუთარ თავთან, საკუთარ უგულობასთან, უსიყვარულობასთან, საკუთარ ეგოიზმთან, საკუთარ დაცემულ ცოდვილ ბუნებასთან, რომ ჩვენში, ამ ჩვენ დაცემულ ბუნებაში შემოუშვათ ღმერთი, რომ ჩვენ დავიწყოთ სულა ღვთისაკენ, რომ შეუდგეთ უფალს, რომ ჩვენი თითოეული პრობლემა, ჩვენ პრობლემის გარეშე, განსაცდელების გარეშე ადამიანი არ არსებობს ფაქტიურად, ხო? მე ყოველ შემთხვევაში არ მინახავს ასეთი ადამიანი, არ არსებობს ადამიანი, და სწორედ ასეცა გვაქვს გასაცდელი, ისეცა გვაქვს ეს გასაცდელი, ხო? და მოდი ეს გასაცდელი მივუძღვნათ უფალს, როგორც უფალმა გითხრა, რომ უფლის სიყვარულისთვის დავითმნით ეს გასაცდელი. მაინც ვითმეთ და მაინც მივიდივართ, მაინც ვაგრძელებ და სწორად შემოვბრუნდეთ და სწორად გავაგრძელოთ გზა უფლისაკენ, რომ ეს ჩვენი გასაცდელი ავიღოთ, როგორც აღიღე ჯვარი და შემომიდეკინო. ავიღოთ ეს ჩვენი განსაცდელი, ხო? აი მოვიხედოთ რა გვაქვს განსაცდელი, ხო? აი ირგვლივ თითოეულ ადამიანს სავსე გვაქვს განსაცდელები, ხო? აი გადავხედოთ გოცი რა არის ჩემი ტკივილი, რა არის ჩემი განსაცდელი, ჩემი სნეულება, ჩემი ავანტყოფობა, ჩემი სიტყვაზე უსახსრობა, უფულობა, იქნება სიღარიბე, სიღატაკე, იქნება თუ რაც იქნება, უშვილობა იქნება თუ ობლობა იქნება თუ რაც იქნება, ეს ყველაფერი ავიღოთ ეს. უფალმა ხო იცის ჩვენ რა გვტკივა, რა გვიხარია, რა გვწყინს, ყველაფერი იცის უფალმა ჩვენ შესახებ. დავიღო და უფალს მიუძღვნა და უფალო, მადლობა იმ განსაცდელისათვის, მადლობა იმ ტვირთვისთვის, რომ შენიც რომ მე ამ განსაცდელის და ამ ტვირთის ზიდვით შეძლებ რომ სასუფეველში შემოვიდე. ამოდ მადლიერებით, მადლიერებით და თავმდაბლობით, ან უკეთესად ავიღოთ ეს ჯვარი, ავიღოთ ეს ჩვენი პრობლემები, ავიღოთ ეს ჩვენი ტკივილები და მიუძღვნათ ქრისტეს. აი უმთავრესი დღევანდელი სახარების მთავარი არსი, ამის დღევანდელი სახარების არის ეს, რომ ქრისტიანებო, ადამიანებო, ხალხო, შვილებო, ქრისტეს სიტყვები, ნუ გეშინიათ, რამე თუ მე მიძლევია სოფელსა, ხო, როგორც სხვაგან ამბობს უფალი. ეს არის გზა, რომელიც უფალთან მიგვიყვანს. ეს არის გზა, რომელიც მარადისობასთან მიგვიყვანს. ეს გზა უკვე გაყვალულია, როგორც მანამდე გვასწავლიან. ჩვენ უბრალოდ არ უნდა გადავხვიოთ ამ გზიდან. არ უნდა გავჩერდეთ შუა გზაში.
ჩვენ უკვე დაწყებული გვაქვს ეს გზა. მივდივართ უფლისაკენ და შუა გზაში არ უნდა გავჩერდეთ. უნდა განვაგრძოთ კვლავ გზა უფლისაკენ და ბოლოში, აი გზის ბოლოს უკვე უფალი გველოდება. უფალი გველოდება და უფალთოდესაც შევხვდებით, ხო? რა უნდა უთხრათ? რა პასუხი უნდა გავცეთ ჩვენი ცოდვების წინ? რა უნდა უთხრათ ჩვენ ცხოვრებაზე? ჩვენს ცოდვებზე? რით უნდა ვიმართლოთ თავი? რა გვაქვს გასასამართლებელი უფალთ? არაფერი. თავი უნდა დავხაროთ ხო ერთადერთი. და ერთადერთი რაც შეიძლება ამის საპირწონეთ იყოს, აი ეს ჩვენი ჯვარი. ჩვენი ტკივილი, ჩვენი განსაცდელი, ჩვენი პრობლემა. იმ ხელა ეს უფლის თვალში, რომ მეხსეულად წონის იმ ჩვენ ცოდვებს და იმ ჩვენ ამაოდ გატარებულ ცხოვრებას. ასე რომ, მეუბნებოდებო, მადლობა უთხრათ უფალს ჩვენი განსაცდელისათვის, მადლობა უთხრათ უფალს ჩვენი ჯვრისათვის, რომელიც მან მოგცა. მადლობა უფალს უთხრათ იმისთვის, რომ არარაობიდან ყოფობაში მოგვიყვანა და რისთვის გვამზადებს. აი მის დიდებულებისათვის, აი რაზეც ზღა პეტრე მოციქულმა თქვა, რომ კეთილი არის ჩვენი აქ ყოფნა და ქნეთ აქა სამტალავრ, აბსოლუტურად ყველაფერი დაავიწყა პეტრე მოციქულს. იმ ხელა იყო ღმერთთან ურთიერთობის აი სიხარული, ბედნიერება, აი მისთვის შეგვქნა ჩვენ, ამისთვის ვემზადებით და სწორედ აი ჯვარი შევიყვანს, აი ეს ჯვარი გაგვიხსნის ჩვენ, რასაც ზღან გესაუბრებოდით. აი ჯვრის თვირთვა გაგვიხსნის ჩვენ სასופეულის კარებს. და ათ ყველაზე მთავარია, არასოდეს არ ჩამოყაროთ ყურები, არასოდეს არ დავნებდეთ. იბრძოლოთ ბოლომდე, უფალი ყოველთვის ჩვენთანა, უფალი ყოველთვის ჩვენ გვერდზეა. არასოდეს ერთი წამითაც არ გვტოვებს უფალი და ყოველთვის გვაძლიერებს და უფალი როა ჩვენ გვერდზე იყოს, საერთოდ ვერაფერს ვერ შევძლებთ, საერთოდ ვერაფერს ვერ გავაკეთებთ, ხო? და ყოველთვის გვახსოვდეს, რომ უფალი ჩვენ გვერდზე დგას. ჩვენთან ერთად ტკივა, ჩვენთან ერთად უხარია და ამ დროს უფრო გაგვიადულდება ჩვენ ცხოვრება, გაგვიადულდება ქრისტიანობა, გაგვიადულდება აი ამ გასაცდელებთან ყოველდღიურობაში ბრძოლა და ჭიდილი და მე ვიქნებით აი ამ გავიგონოთ იმ სანატრელ სიტყვას, რომელსაც უფალი ამბობს, რომ მოვედით მამისა ჩემისა კურთხეულო და დაიმკვიდრეთ თქვენთვის გამზადებული ადგილი, ხო? არ გვინდა, როგორ არ გვინდა, ამგან ამისთვის არ ვიბრძვით. ან აი ცხოვრება არაფერი არ, ამ ცხოვრებაში რაცა გვაქვს ეს დროებითია ყველაფერი. სიხარულს აფეს არ გვანიჭებს. ყველაფერი დროებითია, წამიერი, წუთიერი და აი უფალთან ურთიერთობა არის მარადიული, ბედნიერი. აბსოლუტურად ყველაფერი დაგვავიწყდება. ხოლო აი ვინ ექნება ადამიანს სიხარულის და ნეტარების გასთან ღმერთთან ყოფნის? ღმერთს აქვს ეს თვისება, ღმერთთან როდესაც ახარ, აი ესე ივსები ადამიანი და აი ეს დამიჯერეთ, რომ მეუბნებოდებო, არაფერში არ ღირს ამის გაცვლა და ჩვენ რაში ყოველდღიურად რამდენ რამეში ვცვლით აი ამას, რამდენ რამეში ღალავტობთ უფალს, მაგრამ ღალატებთ, ისევ წამოვდგეთ პეტრესავით, ხო? იუდასავით არ მოიქცეთ, რომ ღალატებთ და მე რა საშინელება გავაკეთე. ღალატეთ, თქვით, რომ არ ვიცნოთ იმ გად ჩვენი საქციელი. არაუშავს, შევინანოთ ახლა და კვლავ შევდეთ. წავიქცევით კიდე წამოვდგეთ. წავიქცევით კიდე წამოვდგეთ. სწორედ ეს არის ქრისტიანობა და ღმერთს უმტკიცებთ ამით, რომ მე სუსტი ვარ, არ შემილია. ყოველდღე შეიძლება ვეცემი, მაგრამ მაინც შენთან მინდა და მაინც შენთან მინდა, რომ დავიმკვიდრო ღვთისასუფეველი და მაინც მინდა, რომ შენ ჩემში შემოხვიდე და მე გავიხარო შენით და შენი არსებობით. აი ამას გისურვებთ თითოეულ თქვენთაგანს, აი ამას უსურვებთ სრულიად საქართველოს, აი ამას უსურვებთ სულეთ კაცობრიობას ადამიანებს, რომ დაინახონ ქრისტეს სიდიადე, რომ დაინახონ, როგორ რასაც წმინდა მამები ამბობენ, რასაც წმინდა მამები გვასწავლიან ამ სიდიადის შესახებ და შეუდგნენ ქრისტეს ამ სიყვარულის და ბედნიერების წყაროს და ღვთის სიყვარულით გვეზიდოს ჯვარი, რომელსაც უფალი გამოგვიგზავნის და უფალი გვაძლევს ჯვარს და უფალივე გვაძლევს ძალას, რომ ეს ჯვარი ზიდოთ. ღმერთმა დაგლოცოთ, უფალმა მოგცეთ წყალობა, უფალმა მოგცეთ სიხარული, ბედნიერება, ჭეშმარიტი სიხარული, ჭეშმარიტი ბედნიერება, რომელიც არის ღმერთთან მიმყვანებელი, რომელიც არის ღმერთთან ყოფობის დიდი სიხარული და აი მე მინდა რომ მთელი წმინდა მამების სიტყვები ეს იყო, რომ აი უმთავრესი რომ ხალხმა დაინახოს ქრისტე, რომ ხალხმა გაიცნოს ქრისტე და ავტომატურად შეიძლება მათი ცხოვრება. ერთმა დაგლოცოთ, წყალობა მოგცეთ და ამით ჩვენი დღევანდელი გადაცემა დასრულებულია. ჩვენ შევხვდებით შემდეგ კვირას, უკვე შემდეგი კვირის სახარების განმარტებით. ერთმა დაგლოცოთ და მშვიდობიანად გამყოფოთ. ნახვამდის.